ცაციები მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 12% შეადგენენ. სტატისტიკური მონაცემებით ცაციები უფრო მეტად კაცები არიან ვიდრე ქალები. ფსიქოლოგები ირწმუნებიან, რომ ცაციები უფრო ემოციურები არიან და საკმაოდ კარგი დამოკიდებულება აქვთ საკუთარ ქვეცნობიერთან, რაც ინტუიციის განვითარებას უწყობს ხელს. ცაცია ბავშვების IQ ხშირად 131-ზე მაღალია, მაშინ როცა მოზარდების IQ-ს საშუალო მაჩვენებელი 85-დან 100-მდეა. ცაციების ნახევარზე მეტი კომპიუტერის თავს მისთვის საპირისპირო მარჯვენა ხელით იყენებს. ადამიანების მსგავსად არსებობენ ცაცია ცხოველები. მაგალითად, თუთიყუშების 90% სწორედ მარცხენა ფეხს იყენებს ნივთების ასაღებად. კრეატიული ადამიანების უმრავლესობა ცაციაა. სტატისტიკურად მემარცხენეები სწორედ შემოქმედებით პროფესიებს ირჩევენ. ცაციებს ფშხილები დომინანტ ხელზე უფრო სწრაფად ეზრდებათ. ცაციებს უფრო მალე უყვარდებათ, რაც შესაძლოა მათი ემოციურობით აიხსნებოდეს.